შუაღამისას შენი სახე ამეკვია და შენი თვალები ზისხებს ამკოცული ყველა ჩემ სიტყვას შენთვის შენი ლექსი ქრია და ყველა სიმღერა შენთვის არის თვლიდან კუთმილი ნეტა რა ხდება ჩემ თავს ახლა ნეტა რა ხდება ყველა პალიტრა მეჩვენება შავთეთრი ფერის ჩემი სურვილი ფრთების ქონის კლავაც არ ქრება სულის სიღრმეში არსებული სურვილი ფრენის სუფრის სურვილი უხაერო დაამპავ მიწაზე ვნების ზმანება უდროუდრო სრომელანდება ყველა თავღმერთი კერპის სახით როგორ მეწამე თითქოს ყოველი გათენება ისე მღამდება ყველა პრობლემას ქურცარც ვანდობ კალამს ვაბრალებ ისიც თავ დაბლობს წერის სახით მე მეთანხმება პოეტისა თუ შემეტება ბეჭები ფურცლის რაღაც უმსგავსო საიდუმლო მითხრეს მა თხმებმა არასალია ჩემ სამყაროს ფოთლებს იკუთლებს თითქოს ბუნებაც გადარიო ცეცხლის ფერებმა ყველა ჩემი ხიალებულ ფოტოს ძირს იფენს და მე საბრალოს ამ ყინვაში რა მემღერება ვიცი შემამჩნევს ის სამყარო გამომიძახებს ჩემი სიტყვები არ დარჩება მხოლოდ მისტიკა გლობის ხმული მთის კალთებზე აჩუქებს ძაღლებს და საუკუნე მძორმეტუქებს გლორად მისტიკა. Bravo!